მე როგორც ერთი ადამიანი ვფიქრობ, რომ არ უმცირესობა საზოგადოებაში და ეს არის კარგი. რესპუბლიკური პარტია და მე ისე როგორც წევრი ვფიქრობ, რომ არ უმცირესობა პოლიტიკაში და ესეც არ არის ცუდი. თავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ უმცირესობები ქმნიან საზოგადოებას, მრავალფეროვნება ქმნის საზოგადოებას და მრავალფეროვნების გარეშე არ არსებობს ერთიანი საზოგადოება. მრავალფეროვანი საზოგადოება ქმნის ჭეშმარიტ მყარ ერთიანობას სახელმწიფოში. ამიტომაც ვფიქრობ, რომ უმცირესობაში ყოფნა არის პატივი და უმცირესობაში ყოფნა არის შანსი შექმნას სრულყოფილი საზოგადოება.